ხელაბის ერთ-ერთ სამშობიერო სახლში 22 წლის ხათირა უქანოვა გარდაიცვალა. როგორც გარდაცვლილის ოჯახის წევრები აცხადებენ, ახალგაზრდა ქალმა საკეის როკვეთა 2 ივლისს გაიკეთა და 3 დღის შემდეგ სახლში გაწერეს. მათივე თქმით, პაციენტი სამშობიერო კვეთის შემდგომი გართულებებით გუშინ კვლავ საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც პაციენტს მორიგი ოპერაცია ჩაუტარდა. გარდაცვლილის ახლობლები ეჭვობენ, რომ ახალგაზრდა ქალი წუხელ ოპერაციის დროს გარდაიცვალა, თუმცა ეს ინფორმაცია მათ ექიმებმა დილამდე დაუმალეს. ახალგაზრდა ქალის გარდაცვალებაში ოჯახის წევრები ექიმებს ადანაშაულებენ და ოპერაციის არასწორად გააკეთებენ. შედავებიან. თელავის სამშობიერო სახლის დირექტორის ავთო ყამბარაშვილის განმარტებით კი ექიმებმა ყველაფერი იღონეს პაციენტის გადასარჩენად. გამოვიდა კარგად, კარგად არისო, ყველაფერიო, კარგად ჩაიარაო. აი იმის შემდეგ აცუცი რა მოხდა. რა გააკეთა, რო მოგდა. ოპერაცია დავთავრდა წყირვალით. ძალიან კარგად გამოვიდა მდგომარეობიდან, აბსოლუტურად ყველა პარამეტრები იყო ნორმის პარგლებში და განვითარდა გარკვეული დროის შემდეგ, დაახლოებით ოპერაციიდან 4 თუ 5 საათის შემდეგ უეცარი სიკვდილი.